ce que je veux dire. Si tu as fait un peu de temps, tu as fait un peu de temps. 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 Tu as fait un peu Je suis un homme qui a été vice-président de la République, je suis un homme qui a été vice-président de ჩვენ დუჟენიას არცახთ ბრიკა იმენ დეტალებში და დაჟე ნაციონალების ოფისი რაცახდება დეტალურად გადაგიგებს ცხოვრების ნაციონალების ოფისი ეცახდება აი ჩემი ხე პეპელა გადაიგებს ეს პეპელარი ჩვენ მაგარი ძმაა და ჩატონე როგორც მე ისე ის 7000 ლარი და ორი ძმა და ორეგე ჩემო პოს ნაიზები Akari, je suis dit que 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 je suis Protest is not a problem, so a police is a problem. When you have a problem, you can't get a problem. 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 You can't get Sur le téléphone, la caméra, tu vois la belle caille charisrienne. Allez, moi, je suis chez Pisca. Rassemble, c'est ta voix. Pas de ça, c'est ça. Policia Chilo, ciao, Vicero. On t'a cavé boulet, Piris, Tsema. Zenzola. On t'a cavé ça. On t'a cavé. Tu es qui pilo, on va aller à la camoche, on t'a cavé boulet, on t'a cavé. Je suis activiste, je suis activiste, je suis problème à la rue. Je suis un activiste, je suis un activiste. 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 Je suis Je ne sais pas si vous avez un cadre. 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 Vous avez Am să cum ești? Tu ești am să am dat câte tare lui se fără mi-i de bachelie. Și nu uita să caut de șen soada, să facă uite simo să mă treze. Egal uite simo. Am să cum mai ești geune. Mi-e să cum e asietas dolari ea, pe scatere. Că să-l chem o să mă trez, să-l chem mi-i se. Ai și mi-i se. Utare și încep să arăt. Și uite, e să-ți poze oară. Dar nu am eu, e bun în mod peca, le dați să mă mut. Și mi-i se, da, și încep dacă trebuie. Ale și da, patatez. Și mă hotărez, mă. E să uite, mi-e, e la casă, dau contul, dar nu, e să se ia. Dar o ce, etica, să nu mi-i se mi-i, mă scă de ugru bol. Ca fel nu mi-i se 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 mi Ça ouvre, vous savez.
სერიოზულ სიტუაციას. მე მიჩემია ესეც, მაგრამ ნუ ესეთი რაღაცა მაგ გეგმაში. მაგალითად ავიღო პასტა ფუძელი, გამიგე. არ მინდა რა კონკრეტული სახელები იქნება თუ რაღაცა იქნება. მე თვითონ ჩემი ხელით ჩამოვწერო ის დარგები, ის კონკრეტული საქმეები. გამიგე, რომელზეც შენ ისაუბრებ, გამიგე და რომელსაც შენ გაახმოვნებ, ცნობილო, გამიგე და ჩავიტან არის დოკუმენტაცია, მაგრამ კაცი გამომადა აი ამას ილაპარაკებს. გამიგე, ყველაფერი ყოფარდება შენი ამბავი. შენ თუ გინდა დატოვებ ქვეყანას, ყოველი წახვალს აწყობო. და სამშვიდობოს როიქნება მე გაჭერდება ეს ამბავი. ეს რო გავაკეთო მე განცხადეთ. და ჩავიწეროთ, ხო? კი. და ბრიფინგის მომენტი შეიძლება ჩატარდეს, გამიგე? და ეს უბრალოდ მაგალითად დღეს თუ უყურე შენ რო გამომვიდა თანამშრომელი გამიგე და კაროჩო იდეა გამომვიდა იმიტომ რომ მე ორ ასას ნახე სიბიზურები ნახეო და აკეთავარ მაგის დედას ახალა აი ახლა შეიძლება ჯანაზელი იყო თუ ბუჟნელი ჯანაზელი იყო მაგას ამოსვლები და მია შენ აი ხარმე ჩამოვიდე თბილისში ჩამწერო რომელსაც დაესწრებია იმის დასრულებული ბილეთი დაესწრება ახალ ფილმებს. აშენ გამოჩეს უკან ფუნდიტრა ამერიკა. თუ გინდა მე ზამოგიყვანს მომილდა და აა შენ ზამოგიყვანს. მაგრამ მაგათთან, როდესაც ეს არის რა ქვია, ის იქნება რა ქვია. ვიცადე მაგათ ქალი რო და ნაგე და მაგათთან ერთად კაუჩი ფუძელი იქნება დადებული. გამიგე და ეს და ერთი შესაძლებელი გადაჭევა რაღაც რაღაცები უფრო ლოგიკური გამართული თითქოს პასუხი რო იყოს გამიგე იქა და ეს არა ხოჭი ქართულის ლაპარაკი რანაირი არის გამიგე რომ იქით შეგიძლია მეაბრუნო აქეთ შეგიძლია ისე ლამაზად გამოვიყვანთ მაგას გამიგე რომ შენ ის მოსანანიებელი კი არ ქონდეს ისე მაგო სამსახურებრივ ვარიანტში გამიგე პირიქი შენ გამოჩდე პატრიოტი გამიგე როცა ახსენე ბიჭი მე ჩავთვლი რომ ეს თანხა 100,000 გიდევ შენ ჯიბეში მაშინ შეხარს დავებდი ყველა ფერი ვაფშე რა დაუჩერა რაც მაკომპრომიტებული მასალები არის და ვაფშე ყველა ფერი რა დაიგულისხება აი მოკრო ამათ რასაც გამოდებს რა დაუჩერა ზოგი გადაღებული ზოგი იმენა ფურცელზე დაწერილი ყველა ფერი რაც შეიძლება და დაიგოს ეს კაცი დაუჩერ ხო პიტერბერგი ხო იმენა მინისტრი მე ხო იქნება ყველა ფერი კარგი ბაზარი არა მერე იმენა პირველი გასაც მაგრამ რა სახელოვარი გელახოდელიცაც მაგრამ ისეთ პონჩი ვერთ მაგალითად და რაღაცა მოხდა და გადაგვედგება ყველა დაგვიძავე მე ეგრევეს ჩვენ ბიჭი მაგრამ ამიტომ თად არის მიჭერთ შეგვიძლია კარში გადავიდეთ პირდაპირ გამიგე პრობლემა რა კაცი მოვა და წავიყავს მო გამიგე ბაზარია